არამედ თუ ცოცხლობთ უფლისათვის ცოცხლობთ, ხოლო თუ ვკვდებით უფლისათვის ვკვდებით. გასაგებია ესეც ამ კონტექსტში, რასაც ჩვენ საუბრობთ, გასაგებია. ცოცხლობ უფლისათვის. ვკვდები უფლისათვის და თუ უფლისათვის არ ვცოცხლობ და თუ უფლისათვის არ ვკვდები, არც სიცოცხლეა ჩემი ადამიანური და არც სიკვდილია ადამიანური. როგორც ცხოველი და ეშმაკი ისევ ცოცხლობ, როგორც ცხოველი და ეშმაკი ისევ ვკვდები სულიერათაც და ხორციელად. თუ უფლისათვის ვარ თუ არა და არაფერი აღარა ვარ. ამიტომ ცოცხლობ თუ ვკვდებით, უფლისანი ვარ. აი, ცოცხლობ უფლისანი თუ ვარ, რომ ვკვდები, მაშინაც უფლისანი ვარ და უფლისა რო ვარ, რო ვკვდები, ეს რას ნიშნავს? მე ვარ ღმერთი აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა, არ არის ღმერთი მკვდართა, არამედ ცოცხალთა. უფლისათვის თუ ვკვდები, მე ვარ ცოცხალი, მარადიულად, იმიტომ რომ ღმერთისათვის მკვდარი არ არსებობს. ღმერთისათვის ყველა ცოცხალია. აი ეს არის მარადიული სიცოცხლის კიდევ ერთი საფუძველი წმინდა წერილიდან.